Როგორც მომესალმება ჩვენ დაახლოებით 2 კვირის წინ უნდა ეკონომიკის სამინისტროსთან შეხვედრა შედეგათაც ჩვენ შევაჩერეთ რა ფცვა და გადავედით მოლაპარაკებების მოლოდინში ჩვენ ურჩებით ამ შეთანხმების ერთგული დიდ პატივს ევით ეკონომიკის მინისტრს და თელს ამ შემადგენლობას ჩვენთვის ეხლა გახდა ცნობილი რომ საგანგებო სამსახურის თანამშრომლებს გარდა თანამშრომლებს შეუძლიათ ხელფასი სწორედ ამ საკითხზე და ამ საკითხების გასაკვლევად უნდა მივიდეთ ეკონომიკის სამინისტროში და მათივე სიგნალი არის ეხლა რომ ზადარიან მოლაპარაკებებს ზადარიან გაერკვნენ ამ სიტუაციაში ჩვენ ამ ეტაპზე მეტი განცხადებას არ გავაკეთებთ ჩვენ მივდივართ შეხვედრაზე გავერკვევით თუ რა შეა პრობლემა რა შემდგომარეობს და დაახლოებით 4 საათის ზონაზე ჩვენ გავავრცელებთ ინფორმაციას კონკრეტულად ამ საკითხთან დაკავშირებით საპროტესტო აქცია არ იქნება თუ დაუშვათ დაფიქსი და ეს ფაქტი რომ აქ კანონდარღვევას აქვს ადგილი ანუ ჩვენ შეთანხმებას არასრულებს ახლანდელი ადმინისტრაცია მაგ შემთხვევაში ჩვენ ალბათ მოითხოვთ ამ ადამიანების თანამდებობიდან გადაყენებას. საუბარია ბატონ ხაჯაიაზე, ღია ხაჯაიაზე, რომელიც შოუ საგანგებო სამსახურის უფროსია და ბატონ ჯინჯერაძეზე. გამომდინარე იქიდან, რომ ადამიანები თვლიან და ენდობიან ახლანდელ ხელისუფლებას, ენდობიან ამ მთავრობას და დიდი მოწმინებით ელოდებიან ახალი თავმჯდომარის დანიშნვას. შეშერებულია ყოველგვარი პროტესტი, გახუცები და ამ ფონზე ესეთი ფაქტები თუ ნამდვილად უწოდებათ ამ ადამიანებს ხელფასები, ამ ფონზე შეიძლება ჩაითვალოს, რომ ეს არის საბოტაჟის ძალა. სამუშაოს და მიხედვით გვაქვს განსხოვება და იყო არის მეხუთე მეექვსე თანრიგი რომელიც მეექვსე თანრიგის მუშა ასრულებს იმას რასაც მეხუთე თანრიგის მუშა ვერ შეასრულებს ამიტომ ამაში ხელფასშიდაც იყო განსხოვება და ეს ხელფასში ახლა მეხუთე თანრიგი დაждდა ყველგან ესე იგი მეექვსე თანრიგი ალბათ ჩვენი აზრით მოიხსნა და დაждდა მეხუთეზე ეს მეხუთე და მეექვსე თანრიგ შორის 45 ლარი იყო განსხოვება ეს 45 ლარი უკვე დაიკარგა სამუშაოს იგივე სასრულს. სამუშაოს იგივე. ხელფასი შეგვიწედა 45 ლარით. არაფერი არ ვიცი ჯერ, რა ვიცი, არაფერი არ ვთქვი. და ძალიან ძიმე სამუშაოს ვასრულებთ. დაგებაზე მუშაობ. და გვეუბნებით, გვეუბნებიან თვარგინათ მუშაობა წადით სახში. მეტი პასუხი მაგიდან არ ვიცით.